ძვირფასო პარლამენტის თავმჯდომარე, პატვიცემულო დეპუტატებო, მოგესალმებით საღამოშტობისა. ჩემი მოხსენება ნებამიბოძეთ დავიწყო იმ ამოცანებით, რაც ამ რამოდენიმე ხნის წინ გავაჟღერე ამავე ტრიბუნიდან, როდესაც მტკიცდებოდა მინისტრ ახალი კაბინეტი. ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის მთავარი ამოცანებია მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნების ფონზე მივახციოთ მოსახლეობის კეთილდღეობის ამაღლებას, ხოლო ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის მთავარ გამოწვევებად კვლავაც რჩება სიღარიბის დაძლევა და უმუშევრობის დაძლევა. ჩვენ ამ გამოწვევებს პასუხობთ ერთიანი, მწყობრი, კოორდინირებული ეკონომიკური პოლიტიკით და მნიშვნელოვან შედეგებსაც ვახწევთ. მე მინდა დავიწყო საქართველოს ეკონომიკის ზოგადი მიმოხილვით. მიუხედავად ყველა გარე თუ შიდა გამოწვევისა, საქართველოს ეკონომიკა გამოირჩევა მდგრადობით, ამასადაც ტურებს ბოლო სტატისტიკა. ქვეყანაში ნარჩუნდება მაკროეკონომიკური სტაბილურობა და ფუნდამენტური პარამეტრების გაუმჯობესების ტენდენცია. მოგეხსენებათ, რომ იმდინარე წლის სათვეში ეკონომიკა რეალურად მოსალოდნელზე უფრო მაღალი ტემპით გაიზარდა 5.3%-ით. სულ ახლახან გამოქვეყნდა მესამე კვარტლის შედეგები და აქაც ჩვენ ვხედავთ, რომ ზრდა არის მოსალოდნელზე უფრო მაღალი 5.8%. წელს ასეთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას პირველ რიგში განაპირობებს მზარდი ექსპორტი, როგორც ერთ-ერთი ძირითადი გამწევი ძალა ჩვენი ეკონომიკური განვითარების. 11 თვის მონაცემებით 12%-იანი ზრდა გვაქვს ექსპორტში. ხოლო დარგობრივ ჭრილში ძირითადი სწრაფად ზარდი ინდუსტრიები არის ტრანსპორტი, სასტუმროები და რესტორნები, ანუ ტურიზმთან დაკავშირებული ბიზნეს საქმიანობა და მშენებლობის სექტორი. ანუ ჩვენი ეკონომიკური ზრდა დარგობრივ ჭრილში საკმაოდ დივერსიფიცირებულია. ჩვენი მოლოდინი ეკონომიკური ზრდის საშუალოვადიან პროგნოზებთან მიმართებაში არის პოზიტიური, მიუხედავად ყველა გლობალური, რეგიონალური თუ შიდა გამოწვევისა თუ პრობლემისა. ამ მოლოდინს იზიარებენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიც განსაკუთრებით საშუალოვადიან პერიოდში. ჩვენი პროგნოზით და საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით უახლოეს 5 წელიწადში საქართველო კლავად შეინარჩუნებს ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით რეგიონალური ლიდერის პოზიციებს და საშუალო წლიურად 5%-ით გაიზრდება ჩვენი ეკონომიკა. როდესაც მაკროეკონომიკურ ვითარებაზე ვსაუბრობ, არ შემიძლია, რა თქმა უნდა, არ შევეხო ისეთ ბოლოდროინდელ გამოწვევას, როგორიც არის ინფლაცია და სამომხმარებლო ფასების ზრდა. ინფლაცია როგორც პრობლემა წარმოჩინდა წლის მეორე ნახევრიდან, ამაზე სხვადასხვა ფაქტორებმა იმოქმედა რასაკვირველია. თუმცა უნდა ითქვას, რომ ეკონომიკური გუნდის კოორდინირებული პოლიტიკის შედეგად და ეროვნული ბანკის მიერ გადადგმული ნაბიჯების შედეგად, კერძოდ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების შედეგად, ჩვენ მოახერხეთ და წელში გადავტეხეთ ეს პრობლემა. თქვენ ხედავთ, რომ სავალუტო ბაზრებზე მიმდინარეობს ნორმალიზაციის ტენდენცია, ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი ყარდება, სტაბილურდება და ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალ წელს ყველა თანაბარ პირობის შემთხვევაში ინფლაცია დაუბრუნდება თავის მიზნობრივ მაჩვენებელს. ეხლა ჩვენი მთავარი ამოცანა და საზრუნავი არის, რომ საკმაოდ ეფექტური ანტიინფლაციური პოლიტიკის ფონზე არ მოხდეს ეკონომიკური ზრდის შენელება და ჩვენ ამას ვახერხებთ დღემდე, ამისთვის ვიყენებთ მრავალ სხვადასხვა ბერკეთს. პირველ რიგში ჩვენი ამოცანაა, რომ მომავალ წელს ეკონომიკური ზრდის მთავარ მამოძრავებელ ძალად ექსპორტთან ერთად წარმოადგენდეს ინვესტიციები. მათ შორის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები. თქვენ იცით, რომ ზოგადად პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სტატისტიკა წლიდან წლამდე დინამიკა არათანაბარია, თუმცა ჩვენისთან და პატარა ქვეყნისთვის ამ დინამიკაზე ზემოქმედებას ახდენს ნებისმიერი მსხვილი რეგიონალური თუ ქართული პროექტის დაწყება დასრულების ვადები. აქედან გამომდინარე, თუ გვინდა, რომ უფრო ობიექტური სურათი მივიღოთ პირდაპირი უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სურათს საშუალო ვადიან ჭრილში უნდა შევხედოთ.
ბოლო 7 წლიან პერიოდში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების საშუალო მაჩვენებელი 35%-ით არის გაზრდილი წინა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ასევე მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების წილი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რეგიონში, 7%, რაც დაახლოებით 3-ჯერ უსწრებს როგორც რეგიონის ქვეყნებს, ასევე აღმოსავლეთ ევროპის მთელ რიგ ქვეყანას. ასევე იმედის მომცემია მიმდინარე წლის მესამე კვარტლის შედეგები, როდესაც პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი 14%-ით გაიზარდა და რაც თავარია, პრაქტიკულად გაორმაგებული არის რეინვესტიციის კომპონენტი პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში. ეს ნიშნავს ერთ რამეს, ეს ნიშნავს იმას, რომ იზრდება ნდობა ინვესტორების მხრიდან ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობის, ჩვენი ეკონომიკის ხვალინდელი დღისადმი. და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მომავალ წელს ეს დადებითი ტენდენცია შენარჩუნდეს და გაძლიერდეს. 2020 წელს უცხოური და ადგილობრივი ინვესტიციების ზრდა განპირობებული იქნება როგორც სახელმწიფოს მიერ დაგეგმილ ინფრასტრუქტურული პროექტებით, ისე კერძო საინვესტიციო პროექტებით. რა გვაძლევს ასეთი დადებითი მოლოდინის საფუძველს? პირველ რიგში ეს არის მასშტაბური პრივატიზაცია. სახელმწიფო ქონების ეკონომიკაში დაჩქარებული ჩართვა და მის საფუძველზე ახალი საწარმოების, ახალი ბიზნესების ამოქმედება. ჩვენი ამოცანაა, მარტივად რო ვთქვათ, ეს არის არცერთი გაჩერებული და უკმად მოცდენილი სახელმწიფო ქონება არ უნდა დარჩეს. ყველაფერი მაქსიმალურად უნდა მოვახმაროთ ახალი სამუშაო ადგილების შექმნას და ეკონომიკის განვითარებას. ამ მიმართულებით ჩვენი სამინისტრო საკმაოდ გააქტიურებულია. კერძოდ 2019 წლის 20 დეკემბრის, ანუ დღევანდელი მდგომარეობით, ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ ჩატარდა 1800 ელექტრონული აუქციონი, რაც გასული მთელი წლის მაჩვენებელს 30%-ით აჭარბებს. პრივატიზებიდან 106 მილიონ ლარის ღირებულების ქონება არის გაყიდული პრივატიზების გზით. მნიშვნელოვანია ასევე არა მარტო ფისკალური კომპონენტი, ანუ რას მივიღებთ ბიუჯეტში პრივატიზების გზით, არამედ ის საინვესტიციო ვალდებულებები და დასაქმების ვალდებულებები, რასაც ვაყოლებთ ინვესტორებს. კერძოდ, წელს პრივატიზებულ ქონების ამოქმედებიდან ველოდებით, რომ 88 მილიონი ლარის სავალდებულო კომპონენტი ინვესტიციის განხორციელდება. რეალობაში ეს მაჩვენებელი იქნება უფრო მაღალი. ასევე მოგახსენება, ჩვენ დავიწყეთ უპრეცედენტო მასშტაბური საპრივატიზებო პროგრამა და 100 საინვესტიციო შეთავაზება გავუკეთეთ ბიზნესს. ამ კამპანიამ დიდი ინტერესი გამოიწვია კერძო სექტორში. აუქციონზე გასაყიდად განთავსებულია 150 მილიონი ლარის ღირებულების ქონება, საიდანაც ველოდებით, რომ დამატებით სულ მცირე 200 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და ეს არის მომავალში დაახლოებით 2000 ახალი სამუშაო ადგილი. ჩვენ შეგვიძლია უკვე პირველ შედეგებზე ვისაუბროთ. პირველი ორკვირიანი ციკლი აუქციონების 100 საპრივატიზებო შეთავაზების კამპანიის ფარგლებში დასრულებულია ძალიან მაღალი შედეგებით, ანუ გადააჭარბა ყოველგვარ მოლოდინს. 26 ობიექტი, ანუ პრაქტიკულად ერთი მეხუთედი გამოტანილი ობიექტების უკვე გაიყიდა. იყო ძალიან მაღალი კონკურენცია და 30 მილიონი ლარის შეთავაზებული ფასის ნაცვლად მივიღეთ 40 მილიონ ლარზე მეტი ფასი. როდესაც ინვესტიციებზე ვსაუბრობთ, არ შემიძლია არ გამოვყო კიდევ ერთი მსხვილი ახალი ინიციატივა, მსხვილი საინვესტიციო პროექტი, რომელიც წყალტუბოში განხორციელდება და რომელიც შესაძლებელი გახდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის საქველმოქმედო ინიციატივის შედეგად. ამ მასშტაბური პროექტის ფარგლებში წყალტუბო დაიბრუნებს საერთაშორისო კურორტის სტატუსს. იქცევა საერთაშორისო ტურისტულ ცენტრად. მნიშვნელოვან სტიმულს მისცემს იმერეთს და მთლიანად დასავლეთ საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სახელმწიფო სანატორიუმების რეაბილიტაციის პროცესში მინიმუმ 8000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. მათი აღდგენის შედეგად დაახლოებით 1 მილიონ ტურისტს მოემსახურებით. საბოლოო ჯამში რეგიონში დაახლოებით 20000 ადამიანი დასაქმდება, რაც მთელი იმერეთის და ქვეყნის დასავლეთ ნაწილის ეკონომიკურ აღმავლობას მოასწავებს.
ეს პროექტი იქნება ერთგვარი სინერგია სახელმწიფოს, ქველმოქმედსა და კერძო ბიზნეს შორის. სახელმწიფო წყალტუბოს განვითარების პროექტი სპარგლებში რამოდენიმე ძირითად ფუნქციას აიღებს საკუთარ თავზე. როგორებიცაა კურორტის განვითარების გენერალური გეგმის შექმნა, საჯარო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და განვითარება, ადგილზე მცხოვრები დევნილების ღირსეული განსახლება, კურორტის ერთიანი ადმინისტრირება, წყალტუბოს მარკეტინგის ხელშეწყობა და ადგილზე არსებული სამკურნალო წყლის მართვის უზრუნველყოფა. ჩვენ უკვე დავიწყეთ საკმაოდ საჯაროდ ეს პროცესი. რამოდენიმე შეხვედრა ჰქონდა სხვადასხვა დაინტერესებულ ორგანიზაციასთან, ინვესტორებთან, არასამთავრობოებთან. ამ ეტაპზე ჩვენი კოლეგები ინფრასტრუქტურის სამინისტრო დაჩქარებული წესით მუშაობს გენგეგმის პროექტზე და ჩვენ უახლოეს თვეებში უკვე შევძლებთ ინვესტორებს კონკურენტული გზით შევთავაზოთ არსებული სანატორიუმები იმისთვის, რომ მათ განახორციელონ ინვესტიციები და დაასაქმონ ადამიანები. მეორე რესურსი, რომელიც ასევე ჩვენ დავიწყეთ და დაჩქარებული წესით ვთავთ ეკონომიკურ ბრუნვაში და ძალიან დიდ მნიშვნელობას თამაშობს მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნებაში, ეს არის წიაღისეული. ჩვენ წამოვიწყეთ წიაღის სექტორის რეფორმა და წიაღისეულის ეკონომიკაში ჩართვის დაჩქარება. წიაღისეულის საბადოების ეკონომიკურ საქმიანობაში ეფექტიანად ჩართვის მიზნით, განსაკუთრებით ბოლო 6 თვის განმავლობაში, ვახორციელებთ არაერთ ცვლილებას. მთავრობამ სულ ახლახანს დაამტკიცა წიაღის სექტორის ახალი სტრატეგია. აღნიშნული სტრატეგიის ფარგლებში ვნერგავთ ინტეგრირებულ სალიცენზიო სისტემას, ანუ ერთი ფანჯის პრინციპი ინერგება წიაღის სექტორში. ვამარტივებთ ბიუროკრატიულ პროცედურებს, განსაკუთრებით ვეხმარებით მცირე და მიკრობიზნეს, ვინც დაინტერესებულია წიაღისეულის ლიცენზიების მიღებით. აი სულ ახლახანს წინაკვირაში ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩავატარეთ. 120-ზე მეტმა მცირე საწარმომ მიიღო პირდაპირი წესით ტექნიკური წყლის მოპოვების ლიცენზია. ადრე ამისთვის მათ დაჭირდებოდათ საკმაოდ ხანგრძლივი ბიუროკრატიული პროცედურები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ სექტორში გაისა ჩვენ მთლიანობაში ველოდებით 3000-ზე მეტ სამუშაო ადგილის შექმნას. რაც ასევე მნიშვნელოვანია, ჩვენი რეფორმის ძირითადი არსი არის საქართველოში წიაღის მოპოვებასთან ერთად წიაღის გადამუშავების წახალისება. იმდაგვარად, რომ ამ სექტორში მეტი დამატებული ღირებულება იქნებოდეს სწორედ ქვეყნის შიგნით და არა ქვეყნის ფარგლებს გარეთ. შედეგად, 2019 წლის 11 თვის განმავლობაში სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიის გაცემის მიზნით გავეცით 466 ლიცენზია. აუქციონის ფასის და მოსაკრებლის სახით ნოემბრისთვის მდგომარეობით ბიუჯეტში მობილიზებულია 58 მილიონ ლარზე მეტი და რაც თავარია, 11 თვის მონაცემებით გაცემული ლიცენზიების საინვესტიციო მოცულობა 80 მილიონ ლარს აჭარბებს. როგორც მოგახსენეთ, ჩვენი რეფორმა გათვლილია წიაღის არამხოლოდ მოპოვების სტიმულირებაზე, არამედ მისი საქართველოში გადამუშავების წახალისებაზე. ამ ვალდებულებებს ჩვენ ავსახავთ ლიცენზიებში. აღსანიშნავია, რომ 2018-2019 წლებში აშენდა 218 წიაღის გადამამუშავებელი ახალი საწარმო და ჩვენი რეფორმის ფარგლებში ეს პროცესი გეგმაზომიერ სახეს იღებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი, რაც გააჩნია სახელმწიფოს და გააჩნია ეკონომიკის სამინისტროს ინვესტიციების წახალისების მიმართულებით, ეს არის ქართული წარმოების და მცირე ბიზნესის დახმარების პროგრამები. ეკონომიკის სამინისტროს მნიშვნელოვანი ბერკეტი გააჩნია მიმართულებით აწარმოე საქართველოში პროგრამის სახით. აღნიშნულმა პროგრამამ საკმაოდ წარმატებულად იმუშავა 2014 წლიდან მოყოლებული დღემდე. კერძოდ, სესხის პროცენტის სუბსიდირების მიმართულებით ფინანსური დახმარება მიიღო 464 ქართულმა კომპანიამ, რამაც შესაძლებელი გახადა 1 მილიარდამდე ინვესტიციის განხორციელება და რაც თავარია, 15600 ახალი სამუშაო ადგილი შექმნილია სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში. მათ შორის 2019 წელს დაფინანსდა 67 ახალი საწარმო და 46 მცირე სასტუმრო, მხოლოდ აი ამ ინდუსტრიული კომპონენტის ფარგლებში. რაც შეეხება მიკროგრანტებს, ეს არის მეორე საკმაოდ მოთხოვნადი პროდუქტი, რაც ჩვენ გაგვაჩნია. ამ პროგრამით დღემდე ისარგებლა 6000-ზე მეტმა ოჯახმა და ჩვენ ფიქრობთ, რომ 2020 წელს კვლავ გაზაფხულიდან დავიწყებთ მიკროგრანტების პროგრამის შეთავაზებას მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ეს არის გზა დავეხმაროთ ყველაზე მიკრო და მცირე ბიზნეს რეგიონებში იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი გვერდში დგომა.
ცალკე მინდა აღნიშნოს ცირე საოჯახო სასტუმროების დახმარების პროგრამა, რომელიც ჩვენ სასწრაფო წესით ავამოქმედეთ 20 ივნისის მოვლენების შემდეგ დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად და შევთავაზეთ მათთვის ყველაზე მტკივნეული პრობლემის საბანკო სესხების პროცენტის ტვირთის შემსუბუქება. დღეის მდგომარეობით ამ დახმარებით ისარგებლა უკვე 177-მა სასტუმრომ, ეს არის ყველაზე მცირე სასტუმროები, 20 ნომრამდე ზომის სასტუმროები, რომლებიც განთავსებულია მთელ საქართველოში. აჭარაში, ახალციხეში, ადიგენში, ანაკლიაში, მესტიაში, ოზურგეთში, წყალტუბოში და სხვა სულ 20-მდე ტურისტულად მიმზიდველ დასახლებულ პუნქტში. ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა სწორედ აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში. ეს ნამდვილად კარგი შედეგია, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენ გუშინ მთავრობის ხტომაზე წარმოადგინეთ და დავამტკიცეთ განახლებული პრიორიტეტები, პროგრამა აწარმოეს საქართველოში განსახორციელებელი პოლიტიკის, რომლების თანახმად მიზნობრივად, რომლის მიხედვითაც ჩვენს რესურსებს მიზნობრივად მიმართავთ მხოლოდ ისეთ დარგებში, რომლებსაც საექსპორტო ან იმპორტის ჩანაცვლების პოტენციალი აქვს და ასევე დასაქმების მაღალი პოტენციალი გააჩნია და სჭირდებათ უბრალოდ ბიძგის მიცემა სახელმწიფოსგან. მათ შორისაა საშენი მასალების წარმოება, კერძოდ ქართული კერამიკა, რასაც შეუძლია დიდწილად ჩაანაცვლოს იმპორტი, საზღვაო თევზჭერა, მსუბუქი მრეწველობა, ხის დამამუშავებელი წარმოება, ბალნეოლოგიური კურორტები, სასტუმროების და ტურისტული სერვისების განვითარება რეგიონებში და სხვა მიზნობრივი სექტორები. ჩვენი ამოცანაა გავხადოთ ბიზნესის დახმარების ეს პროგრამები უფრო ქმედითი, უფრო მეტად ორიენტირებული მეწარმეების საჭიროებებზე. რადგან დღეს ერთის მხრივ გვაქვს ძალიან მოთხოვნადი პროგრამები, მე უკვე ვახსენე სესხის პროცენტის სუბსიდირება, მიკროგრანტები, მაგრამ ასევე სამწუხაროდ გვაქვს პროგრამები, რომელიც შეფერხებით მუშაობს, რადგან მათზე მოთხოვნა ბანკების და ბიზნესის მხრიდან ჯერჯერობით ნაკლებია. მაგალითად, საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც ჩვენი და პირადად ჩემი ბევრი მცდელობის მიუხედავად ჯერაც ვერ სარგებლობს სათანადო პოპულარობით და ჩვენ აქ გვაქვს ბევრი სამუშაო. ჩვენი ამოცანა არ ქონდეს არც ერთი ეგრეთ წოდებული პასიური, არა აქტუალური პროგრამა, რომელიც არ იქნება ბიზნესის საჭიროებებზე ზედმიწევნით მორგებული. ამიტომ ვახორციელებთ ამ მექანიზმების მუდმივ დახვეწას და გადახედვას. ასევე უახლოეს პერიოდში ახლებურ ხედვას შემოგთავაზებთ ერთი ფანჯრის პრინციპის დანერგვის კუთხით. ჩვენ გვინდა, რომ აწარმოეს საქართველოში პროგრამის ბენეფიციარებს არ უხდებოდეთ ჩამოსვლა მაინც და მაინც თბილისში, ჩვენ სათავო ოფისში, და შეეძლოთ ყველა სახის ინფორმაციის და ქვედითი დახმარების მიღება მათი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. ამ ამოცანიდან გამომდინარე დამუშავდა ერთიანი ეგრეთ წოდებული ფრანტ ოფისის კონცეფცია, რომელიც მომზადდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით. ჩვენ მუშაობთ მის საბოლოო დახვეწაზე და ვფიქრობ, მთავრობის მოწონების შემდეგ ავამოქმედებთ მას გაზაფხულიდან. ეს იქნება ჭეშმარიტი ბიზნეს სახლის პროექტი, რომელიც არ საჭიროებს ძვირადღირებული შენობების აშენებას დედაქალაქში, არამედ ეს იქნება ისეთი ბიზნეს სახლი, რომელიც თითოეული ადამიანის სახთან მივა და ჩვენს პროგრამებზე წვდომას ყველა სურვილს გაუმარტივებს. ასევე არ შემიძლია არ შევეხო იმ პრეზენტაციას, რაც ამ რამოდენიმე დღის წინ გავაკეთეთ. ეს ეხება ჩვენს ახლებურ ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიას, რომელსაც ასევე ჩვენი საჯარო სამართლის იურიდიული პირი აწარმოეს საქართველოში განახორციელებს. არსებითად განახლებული მიდგომით, როდესაც ჩვენ თავად გავაკეთებთ კონკრეტულ პრიორიტეტულ სექტორებში ბიზნესების, ინვესტორების იდენტიფიცირებას და ვიმუშავებთ მათ მოზიდვაზე. აქ საქმე ეხება როგორც ტრადიციულ სექტორებს, მაგალითად მსუბუქ მრეწველობას, მანქანათმშენებლობას, ხის დამამუშავებელ ინდუსტრიას, ენერგეტიკას, ასევე სრულიად ახალ სექტორებს, მაგალითად ბიზნეს პროცესების აუთსორსინგი, მაღალტექნოლოგიური დარგები. ჩვენ ამ პროგრამის განხორციელებით მხოლოდ აწარმოეს საქართველოში კომპონენტის ფარგლებში მომავალი ორი წლის განმავლობაში ველოდებით 225 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოურ ინვესტიციას და რაც თავარია 3500 ახალ სამუშაო ადგილს ყველაზე მაღალანაზღაურებად მაღალტექნოლოგიურ სექტორებში.
ეხლა რაც შეეხება ინვესტიციების მოზიდვის პერსპექტივებს კონკრეტულ დარგებში. პირველ რიგში ეს არის კვლავ ენერგეტიკა. მინდა გამოვყო ენერგეტიკის სექტორი, რომელიც ყოველთვის მიმზიდველი იყო ინვესტორებისთვის და ჩვენ ყველა არსებული გამოწვევის მიუხედავად ვუნარჩუნებთ ამ სექტორს საინვესტიციო მიმზიდველობას ენერგეტიკული რეფორმის წყალობით. ჯერ ცოტა უდენი სტატისტიკა. 2018-2019 წლებში ექსპლუატაციაში გაშვებულია 11 ახალი ჰიდროელექტროსადგური, რომელთა დადგმული სიმძლავრე 100 მეგავატს აღწევს, ხოლო განხორციელებული ინვესტიცია 200 მილიონ დოლარს აჭარბებს. ბოლო პერიოდში გაფორმდა ახალი ჰესების შენებლობაზე 30-მდე მემორანდუმი, რაც ჯამში მილიარდ დოლარზე მეტ ინვესტიციას მოიტანს. მიმდინარე პროექტების რიცხვში შედის ისეთი მსხვილი ჰიდროელექტროსადგურების პროექტები, მათ შორის როგორიც არის ნამახვანი ჰესი, რომელიც მრავალი წელია მუშავდება და ჩვენ წელს მოახერხეთ შევკარით ეს პროექტი, დავამტკიცეთ და ინვესტორი მომავალი წლის თებერვლიდან უკვე დაიწყებს შენებლობას. სხვა შორის დღეს ჩატარდა წყალტუბოში საჯარო განხილვა, ძალიან საქმიან ვითარებაში, ბევრი კრიტიკული კითხვით, მაგრამ ეს პროცესი მიმდინარეობს გეგმაზომიერად და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ბევრი რამ ვისწავლეთ იმ გამოწვევებიდან, რაც ჩვენ ხვდებოდა ენერგეტიკის სექტორში განსაკუთრებით, როგორ უნდა ვაიძულოთ ინვესტორი, რომ იმუშაოს მოსახლეობასთან ერთად, როგორ უნდა ავამაღლოთ ინვესტორის სოციალური პასუხისგებლობა და ეს მექანიზმი რეალურად გვაძლევს პირველ შედეგებს. პარალელურად კვლავაც ვითარდება მცირე ენერგეტიკა და 2020-2023 წლებში სისტემა შეემატება 40-მდე ახალი მცირე ობიექტი, საერთო დადგმული სიმძლავრით 477 მეგავატი. ასევე ვითარდება ქარის და მზის ენერგეტიკა, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის უფრო მეტად დივერსიფიცირებული გავხადოთ ჩვენი განახლებადი ენერგიის სექტორი და ის, ასე ვთქვათ, უფრო მეტად პასუხობდეს ჩვენს მოთხოვნებს. 350 მეგავატი სიმძლავრის ქარის გენერაციის ობიექტების შენებლობა დაიწყება უახლოეს 2 წელიწადში. მე ვსაუბრობ უკვე დამუშავებულ და ნაწილობრივ დამტკიცებულ პროექტებზე, სადაც არსებობენ ინვესტორები. რაც შეეხება თბო ენერგეტიკას, რომელიც კვლავაც ძალიან აქტუალური რჩება, გაისად ერთვეში, იანვარში ექსპლუატაციაში შევა ახალი 230 მეგავატიანი სიმძლავრის კომბინირებული ციკლის თბო ელექტროსადგური, ეგრეთ წოდებული გარდაბანი 2. მომავალ წელს, ეს არის ახალი, ასე ვთქვათ, ჩვენი სიახლე, ასევე დაგეგმილი გვაქვს კიდევ 2 ახალი დაახლოებით იგივე სიმძლავრის თბო ელექტროსადგურის შენებლობის დაწყება. ჩვენ ეხლახა მთავრობის თომაზე წარმოადგენთ ეს პროექტები, მივიღეთ დავალება მთავრობისგან და კვლევები უკვე დაწყებულია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თბო ენერგეტიკაში სიმძლავრეების განახლების მიმართულებით და საბჭოთა კავშირის დროინდელი არაეფექტური სადგურების ჩანაცვლების უზრუნველსაყოფად. მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტები ხორციელდება ენერგეტიკული სექტორის რეფორმის ფონზე. ენერგეტიკული რეფორმის ფარგლებში ჩვენ შევუმუშავეთ ახალი კანონმდებლობის პაკეტი, რომელიც დღეს პარლამენტმა დაამტკიცა და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ამ მხარდაჭერისთვის. შედეგად, ქართულ ენერგეტიკაში დაამკვიდრდება ევროპული სტანდარტები კონკურენციის, მოხარებელთა უფლებების დაცვის, ენერგოეფექტურობის მიმართულებით. ჩვენ 2019 წლის მაისიდან უკვე დავიწყეთ ელექტროენერგეტიკული ბაზრის ეტაპობრივი გახსნა, პირველი ეტაპი უკვე განხორციელდა და დერეგულირება. აღნიშნული წყალობით ერთის მხრივ შემცირდა მოსახლეობის მიერ მოხარებული ელექტროენერგიის ტარიფებზე ტვირთი ზეწოლა და ჩვენ გაგვიმარტივდა მოსახლეობისთვის და მცირე ბიზნესისთვის ტარიფების დაბალანსება. ხოლო მეორე მხრივ შეიქმნა ახალი სტიმულები ისეთი ინვესტორებისთვის, ვინც მზად არის ააშენოს ახალი მცირე ჰიდროსადგურები ყოველგვარი გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებების, ეგრეთ წოდებული PPA-ების გარეშე. განსაკუთრებულად დადებითი სიგნალი ინვესტორებისთვის იყო ნოემბრის თვეში ელექტროენერგეტიკული ბირჟის დაფუძნება, რაც ჩვენ განვახორციელეთ. ასეთი ღია კონკურენტულ ბაზარზე ორიენტირებული პროექტები ამ ბოლო თვეებში უკვე 24 დამტკიცდა და მათი რიცხვი კიდევ გაიზრდება ბაზრის შემდგომი დერეგულირების კვალობაზე. არ შემიძლია, როდესაც საუბრობ ენერგეტიკაზე, არ შევეხო გაზიფიცირების პროექტს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი და მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და ჩვენი გაზის ტრანსპორტირების კომპანია. მოგეხსენებათ, რომ სამწლიანი გეგმის ფარგლებში ჩვენი გაზიფიცირების დონე 85%-ს გადააჭარბებს. ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია ჩვენისთანა ლანდშაფტის მქონე ქვეყნისთვის. მოხარებლების რაოდენობა, იმ ოჯახების რაოდენობა, ვინც ამ სიკეთეს მიიღებს, 1.3 მილიარდს მიაღწევს და
ჯამში ეს შეეხება 300-მდე დასახლებულ პუნქტს. ეს არის არა მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების სოციალური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად განხორციელებული პროექტი, არამედ რეალური შესაძლებლობა იმისა, რომ რეგიონებში მცირე და საშუალო ბიზნესი უფრო მეტად განვითარდეს. კიდევ ერთი დარგი, რომელიც არის ჩვენი განვითარების ხერხემალი და ძალიან მიმზიდველი ინვესტორებისთვის, ეს არის ტრანსპორტი. აქაც ინვესტიციების ზრდა არის მოსალოდნელი. დავიწყებ იმით, რომ მიმდინარე წელი გახლავთ რეკორდული საკონტეინერო ტვირთების გადამუშავების თვალსაზრისით. 2019 წლის იანვარ-ნოემბრის პერიოდში ბათუმის და ფოთის საზღვაო ნავსადგურებში ჯამურად გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობა 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 53%-ით გაიზარდა, რაც ბოლო ათწლეულების მანძილზე არის უპრეცედენტო რეკორდული ზრდა. აქვე აღსანიშნავია რკინიგზით გადაზიდული კონტეინერების მნიშვნელოვანი ზრდა. 2019 წლის 11-ის მონაცემებით 25%-ს აჭარბებს ეს ზრდა. ამავდროულად, ეს არის ახალი გამოწვევა ჩვენი საპორტო და ზოგადად სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისთვის, რადგან დატვირთვა ჯერადობით იზრდება. ჩვენ ამ გამოწვევას პასუხობთ მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტებით, მათ შორის მიმდინარეობს მოგეხსენებათ რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი, ბაქო-თბილისი-ყარსის ახალი სარკინიგზო ხაზის პროექტი, რომელიც 2017 წლის სექტემბრიდან სატესტო რეჟიმში ატარებს ტვირთებს, აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩქაროსნული მაგისტრალის პროექტი, რომელსაც ჩვენი კოლეგები ინფრასტრუქტურის სამინისტრო ახორციელებს, მომავალ წელს დასრულდება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოების პროექტი. ასევე წელს დავაანონსეთ და პრაქტიკულად დაიწყო ფოთის საზღვაო ნავსადგურის ტერიტორიაზე ახალი ტერმინალების მშენებლობის პროექტი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ოპიკის თანადაფინანსებით ხორციელდება. ამ ფონზე კიდევ უფრო მეტად იკვეთება ანაკლიის ღრმატკლოვანი პორტის და ზოგადად შავ ზღვაზე ღრმატკლოვანი საპორტო ინფრასტრუქტურის შექმნის აქტუალობა, რაც საკმაოდ დაგვიანდა. მინდა ამ ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ჩვენი მთავრობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ეს პროექტი შედგეს და საქართველოს ჰქონდეს ღრმატკლოვანი პორტი უახლოეს წლებში. გარდა პორტების განვითარებისა, მნიშვნელოვანია შავი ზღვის ქვეყნებს შორის საბორნე და ფიდერული საკონტეინერო მიმოსვლის შემდგომი განვითარება. საზღვაო მიმოსვლა წარმოადგენს უმოკლეს გზას მოგეხსენებათ საქართველოსა და შავ ზღვაზე მდებარე ისეთ ქვეყნებს შორის, როგორიც არის უკრაინა, როგორიც არის რუმინეთი, ბულგარეთი. შესაბამისად, საქართველოს მიმართულებით დამატებითი ტვირთაკადების მოზიდვა დიდწილად დამოკიდებულია შავ ზღვაზე საბორნე ხაზების და საკონტეინერო ფიდერული გადაზიდვების გამართულ და შეუფერხებელ მუშაობას. აღნიშნული მიზნით 2019 წლის ოქტომბრიდან დაიწყეთ საკონტეინერო გემის მიმოსვლა ოდესის და ფოთის ნავსადგურებს შორის. ასევე საქართველოს რკინიგზის მონაწილეობით დაინიშნა საკონტეინერო გემი ბათუმი-კონსტანცას ნავსადგურებს შორის. მიმდინარეობს საქართველოსა და ბულგარეთის პორტებს შორის საბორნე მიმოსვლის სიხშირეების ზრდის მიზანშეწონილობის კვლევა, რაც ყველაფერი ერთად მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ჩვენი სატრანსპორტო მარშრუტის კონკურენტუნარიანობის ამაღლებას და დამატებითი ტვირთების მოზიდვას. ამასთან, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და დონორების თანადგომით დაწყებულია მუშაობა ქვეყნის შიგნით არსებული სატრანსპორტო სისტემების, მათ შორის პორტების და მთლიანად სატრანსპორტო დერეფნის გაციფროვნების საკითხებზე. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ აქტიურად მუშაობთ სხვადასხვა ქვეყნის მთავრობებთან და გემთმშენებელთა ასოციაციებთან ქართველი მეზღვაურების სხვადასხვა დროშის ქვეშ ცურავ გემებზე ღირსეული დასაქმებისთვის. დღეის მდგომარეობით დაახლოებით 11,000-მდე ქართველი მეზღვაური დასაქმებულია სხვადასხვა ქვეყნის გემებზე. არიან ყველაზე უფრო მეტად მოთხოვნადები, სარგებლობენ ძალიან კარგი რეპუტაციით. ჩვენი მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს ტენდენცია გაძლიერდეს, განსაკუთრებით ხარს უჭერთ სანაოსნო სექტორში კადრების მომზადებას, განათლებას. თქვენ იცით, რომ ახლა ხან საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაანონსდა და ფოთში სულ მალე იქნება ბათუმის საზღვაო აკადემიის ახალი ფილიალი, სადაც 1000-მდე სტუდენტი გაივლის პროფესიულ მომზადება-გადამზადებას და 250 მასწავლებელი დასაქმდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი განვითარება ამ მიმართულებით. ერთი მხრივ მაღალი მოთხოვნა არსებობს ჩვენს მეზღვაურებზე, მეორე მხრივ ჩვენი მხრიდან ძალიან კარგი ხარისხიანი განათლება იქნება მათთვის შეთავაზებული. როდესაც ტრანსპორტის სფეროში მიღწევებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია შევეხოთ ასევე ჩვენი ლიბერალური ცის პოლიტიკას, რომელმაც უზრუნველყო ახალი ავიაკომპანიების შემოსვლა და ახალი პირდაპირი მიმართულებების განვითარება.
холод болос сами сам целицач сакартвелоши шемовида 30-амде ахали уцхоури авиакомпания пирдапири френების ახალი მიმართულების რაოდენობა ბოლო 2 წელიწადში 52-ით გაიზარდა და ამას 2020 წელს დაანონსებული კიდევ 12 ახალი მიმართულება დაემატება. აქედან 70% არის ევროპული ქალაქები. ეს არის ჩვენი მიღწევა, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია მრავალი თვალსაზრისით. ეს არის ტურიზმის დივერსიფიკაციის და განვითარების საფუძველი. რის წყალობითაც 20 ივნისის მოვლენების შემდეგ მიყენებული დარტყმის მიუხედავად, ჩვენ კლავად საუბრობთ ტურიზმის პოზიტიურ დინამიკაზე საშუალოდ 6-7% ზრდა. მეტი პირდაპირი ფრენა არის ასევე უმნიშვნელოვანესი ბიზნესის განვითარებისთვის და პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად, სადაც სწრაფი და კომფორტული გადაადგილება ზოგჯერ გადამწყვეტია საინვესტიციო გადაწყვეტილების მისაღებად. მეტი პირდაპირი ფრენა არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიებით, შეღავათიან ფასებში, რამაც საშუალება მისცა მრავალ ჩვენს თანამოქალაქეს, პირველად ესტუმროს ევროპულ ქალაქებს, მოინახულოს ნათესავები, მარტივად გაემგზავროს სასწავლებლად ან სამკურნალოდ. ამ პოლიტიკას ჩვენ კლავაც გავაგრძელებთ ყველა მსოფლიოში აპრობირებული ხერხის გამოყენებით. მათ შორის დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების ახალი მიმართულებების მარკეტინგული მხარდაჭერის გზით, რაც მიღებული საერთაშორისო პრაქტიკაა. ასევე ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარებით, პირველ რიგში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ახალ ტერმინალს გულისხმობ, რომლის მშენებლობაც უკვე გადამწყვეტ ფაზაშია შესული და გაისა დასრულდება. ამის შედეგად მისი განტარუნარიანობა 4-ჯერ გაიზრდება. ასევე გაისა დაგეგმილია ბათუმის აეროპორტის გაფართოება, ეს არის 3300 ახალი კვადრატული მეტრის ახალი სივრცე, რაც ხელს შეუწყობს მგზავრების კომფორტულად მომსახურებას. ამასთან გავაკონტროლებთ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის კეთილმოწყობის და მიმდინარე რემონტის პროცესსაც, რომელიც უკვე დაწყებულია. და ბოლოს, გამოწვევები და ჩვენი გეგმები. პირველ რიგში გამოწვევათა შორის მინდა დავასახელო ისეთი გამოწვევა და ჩვენი ახალი რეფორმა, რაც შეეხება კაპიტალის ბაზრის განვითარებას. ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია, მაგრამ თუ გვინდა, რომ მომავალში მდგრადობა შევინარჩუნოთ და ეკონომიკური განვითარება თვისობრივად ახალ დონეზე ავიყვანოთ, ჩვენ გვჭირდება სხვა ტიპის ინვესტორები, მეტი ინსტიტუციური ინვესტორი, მეტი პორტფელური ინვესტორი. მეტ ადამიანს უნდა მიეცეს შესაძლებლობა საკუთარი დანაზოგების ინვესტირება მოახდინოს ეკონომიკაში და ეს შეუძლებელია განვითარებული კაპიტალური ბაზრის გარეშე. ჩვენ ამ მიმართულებით ვახორციელებთ რეფორმას, წელს ჩვენ მოამზადეთ და პარლამენტს მალე წარედგინება ორი ახალი კანონპროექტი, ესენია საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონის პროექტი და ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონის ცვლილებების პროექტი. აქედან პირველი გამოიწვევს ძირეულ ცვლილებებს საინვესტიციო ფონდების სფეროში, რომელიც დღეს თითქმის უმოქმედოა, ხოლო მეორე ცვლილებების პროექტი მიზნად ისახავს ბაზრის გამჭვირვალობას და ანგარიშ შვალდებულების კუთხით ხარვეზების აღმოფხვრას. გარდა ამისა, პარლამენტმა უკვე დაამტკიცა დერივატივების კანონის პროექტი, ამაზეც დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომელიც კაპიტალის და ფინანსური ბაზრებისთვის რისკების დაზღვევის ინსტრუმენტებს სთავაზობს. შემდეგი დიდი გამოწვევა სახელმწიფო საწარმოები, მათი მართვა, მათი ეფექტურობის ამახლება, მათთან დაკავშირებული სტრატეგიის შემუშავება. ჩვენ ხშირად გვეკითხებიან, რატო არ ხდება თუნდაც სახელმწიფო საწარმოების ისეთივე სწრაფი პრივატიზება, როგორც ჩვენ ამას ვახერხებთ სახელმწიფო ქონებასთან მიმართებაში. მოგახსენებთ, რომ ეს არის კომპლექსური საკითხი. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოების წილების პრივატიზების პროცესს განსხვავებით უძრავი ქონების პრივატიზებისგან ახასიათებს კომპლექსურობა, ვინაიდან არამატერიალური ქონებრივი სიკეთეა ეს და მას ამ წილის ღირებულების დადგენას სჭირდება არა მარტო საწარმოს კაპიტალში რიცხული ქონების შეფასება, არამედ იგივე კრედიტორული დავალიანებების შეფასება, სხვადასხვა რისკების შეფასება. გაცილებით მეტი ძალისხმევა სჭირდება, რომ გავხადოთ ისინი მიმზიდველი კერძო სექტორისთვის. თუმცა ჩვენ გვაქვს ამასთან დაკავშირებით გეგმა, ჩვენ მაქსიმალურად დავაჩქარებთ უმოქმედო სახელმწიფო საწარმოების პრივატიზების პროცესს. ასევე ჩვენ გეგმავთ სტრატეგიული მნიშვნელობის სახელმწიფო საწარმოების შემთხვევაში იმ საწარმოების, რომელთა პრივატიზება არ იგეგმება, კორპორატიული მართვის პრინციპების დანერგვას და მათი მართვის ეფექტიანობის ზრდას,
მაგალითად ეს პროცესი უკვე აზიის განვითარების ბანკთან ერთად დაწყებულია სახელმწიფოს ენერგოსისტემაში. მოგახსენებათ, პარლამენტის თემატური მოკვლევის ფარგლებში მიმდინარეობდა სახელმწიფო საწარმოების მიმართ ჩვენი პოლიტიკის და სტრატეგიის განსაზღვრის მიმართულებით მუშაობა. ძალიან დიდი მადლობა იმ რეკომენდაციებისთვის, რაც ჯგუფმა შეიმუშავა და ჩვენმა თავსახავთ ჩვენს სტრატეგიაში. კიდევ ერთი გამოწვევა ეს არის და ჩვენი პრიორიტეტი ინოვაციური საქმიანობის ახალისება, ინოვაციაზე დაფუძნებული ბიზნესის სტარტაპების განვითარება. დღეს საკმაოდ ბევრი კეთდება მიმართულებით ახალგაზრდა ინოვატორი ადამიანების, კრეატიული ადამიანების დასახალისებლად, ახალი სტარტაპების ხარდასაჭერად. ჩვენი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო და მისი მეშვეობით მსოფლიო ბანკის და სხვა დონორების დახმარებით ვაფინანსებთ მოგახსენებათ 100000 ლარიან, 650000 ლარიან გრანტებს კონკურსის გზით შერჩეულ პერსპექტიულ სტარტაპებთან მიმართებაში. სულ ბოლო 2019 წლის კონკურსში 60-მდე გამარჯვებული სტარტაპი დაფინანსდა, მაგრამ მიმდინარე ეტაპის გამოწვევა თვისობრივად ახალ დონეზე გადასვლა. როდესაც ხელს შეუწყობთ სტარტაპების გამსხვილებას და არა მხოლოდ პირველადი, ასე ვთქვათ, საჭიროებების დაფინანსებას. და ამისთვის საჭირო არის კერძო ინვესტიციების მოზიდვა ვენჩურული კაპიტალის სახით და ამისთვის ხელსაყრელი პირობების შექმნა. თუ დღეს მრავალი ქართველი ინჭიერი ადამიანი, ახალგაზრდა ადამიანი ჩართულია ინტერნეტ ტექნოლოგიების სფეროში, როგორც რიგითი ინდმეწარმე, ჩვენი ამოცანაა წავახალისოთ მათი დასაქმება უფრო მსხვილ ინოვაციურ კომპანიებში, გლობალურ კომპანიებში, რისთვისაც შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებებს ვამუშავებთ და წარმოგიდგენთ. და ბოლოს, ჩვენი ტრადიციული გამოწვევა დასაქმება. ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს ბოლო წლებში დასაქმების მიმართულებით, უნდა ითქვას, 2018 წელი იყო პირველი წელი, როდესაც თვით დასაქმების მაჩვენებელს დაქირავებით დასაქმებულთა რიცხვა გადააჭარბა და უმუშევრობის მაჩვენებელი ისტორიულად დაბალ დონეზე დაფიქსირდა, თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და არ იძლევა თვითკმაყოფილების საფუძველს, ეს არის მხოლოდ დასაწყისი ამდადებითი ტენდენციის. ყველა საინვესტიციო პროექტში მთავარ აქცენტს ვაკეთებთ და გავაკეთებთ დასაქმების ვალდებულებებზე. ყველა პროექტის წარმატებას ახალი სამუშაო ადგილების მაჩვენებლით განსაზღვრავთ. განათლების სამინისტროსთან ერთად მაქსიმალურად ხელს ვუწყობთ პროფესიული განათლების განვითარებას, რაც ბევრი მზარდი ინდუსტრიის წინაშე მდგარ გამოწვევას პასუხობს. მათ შორის არის ტექსტილი, ენერგეტიკა, სამშენებლო სექტორი, მედიცინა და ასე შემდეგ. ჩვენი სტრატეგიული ამოცანაა შეუქმნათ ადამიანებს ახალი ღირსეული დასაქმების შესაძლებლობები, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ერთიან ევროპულ სივრცეში, რათა მათ დაეუფლონ ყველა სიკეთეს, რაც ევროინტეგრაციის პროცესს მოაქვს. იქნება ეს თავისუფალი ვაჭრობა, ევროკავშირის ქვეყნებში განათლების მიღება თუ ღირსეული დასაქმება. ქენაგავინდერა, თუ შევეცდებით მომავალ წლის ჩვენ სამოქმედო გეგმას რომელიმე ერთი პრიორიტეტის გამოყოფით განსაზღვროთ, რა თქმა უნდა, ეს არის პროაქტიური დასაქმების პოლიტიკა, დასაქმება და ეკონომიკის განვითარება სწორედ იმ მიზნით, რომ მეტი ადამიანი დასაქმდეს და მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და მზად ვარ, რომ თქვენ კითხვებს უპასუხო. მადლობთ, ქალბატონო ნათია.